პირველადი დახმარების კურსი გაიარეს რეგიონული სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის ადმინისტრაციულმა თანამშრომლებმა. თეორიულ სწავლებასთან ერთად პრაქტიკული უნარების განვითარებისთვის მანიპულაციები მულაჟის მაგალითზე იყო ნაჩვენები. მონაწილეებს საშუალება ჰქონდათ ადგილზე სიმულაციურ ვარჯიშებშიც ჩართულიყვნენ. ტრენინგი ჯანდაცვის სამინისტროს ეროვნულ სასწავლო ცენტრში ჩატარდა. დღეს სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის ადმინისტრაციის თანამშრომლებს უტარდებათ გადაუდებელი სამედიცინო დახმარების ტრენინგები. აღნიშნული ტრენინგები ასევე ჩაუტარდათ იუსტიციის სახლის თანამშრომლებს, სადაც არის დიდი თავშეფრის, მოსახლეობის თავშეფრის ადგილი და ასევე ყველა სახელმწიფო დაწესებულებისთვის მნიშვნელოვანია ისეთი ტრენინგების ჩატარება. გავიარე სასწრაფო გადაუდებელი დახმარების კურსი, როგორც თეორიული, ასევე პრაქტიკული მეცადინეობები. იყო ძალიან ეფექტური და ვთვლი, რომ არის აუცილებელი და სავალდებულო თითოეული ადამიანისთვის იმის ცოდნა, რაც დღეს ჩვენ მივიღეთ.